Თავისუფალი და სამართლიანი არჩევნებისთვის უწყებათა შორისმა კომისიამ მუნიციპალურ არჩევნებამდე ბოლო შემაჯამებელი სხდომა გამართა. Როგორც ერთიანი ნაციონალური მოძრაობის წარმომადგენელმა ზურაბ ჭიაბერაშვილმა თქვა, მან კომისიას პრემიერის განცხადებაზე რეაგირება სთხოვა. ჭიაბერაშვილის თქმით, ზუგდიდში ნაციონალური მოძრაობის საარჩევნო შტაბზე შეტევა. Მას შემდეგ დაიწყო რაც ზუგდიდის გამგებლობის კანდიდატის თენგიზ გუნავას შესახებ პრემიერმა ბრალდებები გამოთქვა. Კომისიის ხელმძღვანელი თეა წულუკიანი პოლიტიკურ პარტიებს თანამდებობის პირებსა და მოქალაქეებს არჩევნებამდე მაქსიმალური თავშეკავებისკენ მოუწოდებს. Კომისიამ განაცხადოს იმის თაობაზე, რომ ირაკლი ყარიბაშვილი მოიქცა კანონისთან შეუსაბამოდ, მან პრაქტიკულად სრულად დაუშვებელი ხერხები გამოიყენა საიმისოდ, რომ კანდიდატი თენგიზ გუნავა, რომელსაც გამარჯვების მაღალი შანსი აქვს ზუგდიდში, როგორმე მას შეუქმნას პირობები და ამ განცხადებას მოყვა ის ძალადობა, რასაც ნაციონალური მოძრაობის შტაბთან ჰქონდა ადგილი 6 ნის ზუგდიდში. Დღევანდელ სხდომაზე ირაკლი ღარიბაშვილის განცხადება არ ყოფილა განხილვის მთავარი საგანი. Ნაციონალურმა მოძრაობამ შემოიტანა ამის შესახებ საჩივარი, ჩვენ მოუსმინეთ მას, მიხილეთ პრემიერის განცხადება, ყველა მხრიდან იყო შეფასებები და ეს იყო ერთ-ერთი რიგითი საკითხი. Ჩვენ ყველანი შევთანხმდით ერთ რამეზე, რომ 2-3 დღის განმავლობაში პოლიტიკურმა პარტიებმა, მინისტრებმა, პრემიერ-მინისტრმა, პრეზიდენტმა, ყველა მაღალ ჩინოსანმა, ყველა მოქალაქემ, სოფლად თუ ქალაქად, უნდა გამოიჩინოს მაქსიმალური თავშეკავება. Წულუკიანის ინფორმაციით, ზუგდიდში, ბათუმსა და ცაგერში ნაციონალური მოძრაობის მხარდამჭერთა ქმედებების შესახებ გამოძიება დაწყებულია. Прокуратурас დაწყებული აქვს გამოძიება ზუგდიდის გვახსოვს ქარდავას ოჯახის წევრების რეაქცია, იქ ოცნების მხარდამჭერების რეაქცია ნაციონალების შტაბის წინ. Ამ საქმეზე დაწყებულია გამოძიება, დაწყებულია გამოძიება ბათუმზეც და ჩვენ მიმჯელეთ აგრეთვე ცაგერის ინციდენტზე, სადაც კვლავ მოხდა კვერცხების სროლა. Ეს საქმე სხვებს შორის იყო განსაკუთრებული განხილვის თემა, რადგან ჩვენ ჩავთვალეთ, რომ ქართულმა ოცნებამ უნდა იმსჯელოს თავისი წევრის ბატონი კვირიკაშვილის საქციელთან დაკავშირებით პოლიცაბჭოზე. Უწყებათა შორისი კომისიის საქმიანობას და რეკომენდაციებს ახალგაზრდა იურისტთა ასოციაციის თავმჯდომარე კახა კოჟორიძე დადებითად აფასებს. Თუმცა მიიჩნევს, რომ კომისიის არასაკმარისი მანდატის გამო ხშირად მისი რეკომენდაციები არ სრულდებოდა. Ჩვენი ზოგადი შეფასება არის ეს, რომ კომისიამ ამ პერიოდში ძალიან მნიშვნელოვანი სამუშაო ჩაატარა, ძალიან პოზიტიურად ვაფასებთ ჩვენ მის მიერ შემუშავებულ რეკომენდაციებს. უწყებათშორისი კომისიის მუშაობას არაეფექტურს ხდიდა ამ რეკომენდაციების, ამ კარგი რეკომენდაციების შესრულების ხარისხი იმ პირთა მხრიდან, ვის მიმართაც იყო ეს მიმართული. ეს ქნებოდა ადგილობრივი თვითმმართველობის ორგანოები, როგორც შემთხვევაში სამართალდამცავი მცავი ორგანოები. მათი მხრიდან უფრო სასურველი იყო, რომ უფრო მეტად სათანადოდ შესრულებულიყო კომისიის მიერ შემუშავებული რეკომენდაციები. Უწყებათა შორისი კომისია დღეს დახურულ ფორმატში 4 საათს გაგრძელდა. Ქართული ოცნების მარნეულის გამგებლობის კანდიდატი მერაბ თოფჩიშვილი წინა საარჩევნო კამპანიას აგრძელებს. Როგორც თოფჩიშვილმა მარნეულში საარჩევნო შტაბის წინ გამართულ ბრიფინგზე განაცხადა, ის საკუთარი კანდიდატურის მოხსნას არ აპირებს. თოფჩიშვილი არჩევნებში გამარჯვებაში დარწმუნებულია. Მერაბ თოფჩიშვილს კანდიდატურის მოხსნა კოალიცია ქართულმა ოცნებამ ურჩია. ირაკლი ღარიბაშვილმა პოლიტსაბჭოს გადაწყვეტილების კომენტირებისას განაცხადა, რომ მსგავსი პრეცედენტი არ არსებობს. Ვერავინ ვერ დაგვისახირებს ერთ მაგალითს მაინც, როცა სახელმწიფო კანდიდატი იხსნება არჩევნებში და მითუმეც მაშინ, როცა ამ კანდიდატის გამარჯვება იყო პრაქტიკულად გარანტირებული. ჩვენი ამ ჟესტით, ამ განაცხადებით, ჩვენ საშუალება არ მივეცით პოლიტიკურ ოპონენტებს, ამ შემთხვევაში მეგულისხმობ პირველში ნაციონალურ მოძრაობას, რომ ძალიან სახიფათო თამაში წამოეწყო ამ მეტად მნიშვნელოვან რეგიონში და კონკრეტულად მარნეულის რაიონში. მერაბ თოფჩიშვილის გადაწყვეტილება საარჩევნო კამპანიის გაგრძელების შესახებ დღეს იუსტიციის მინისტრმა შეაფასა. თეა წულუკიანის თქმით, პოლიტიკური პარტია საკუთარ კანდიდატს უნდა იმორჩილებდეს. Მე ეს ინფორმაცია არ ვიცი თქვენგან მესმის ახლა პირველად, მაგრამ პოლიცაბჭო ალბათ თავისი პარტიის წევრს და მითუმეტეს კანდიდატს შეატყობინებდა, შეატყობინებს და პოლიტიკური პარტია უნდა იმორჩილებდეს საკუთარ წევრებს და კანდიდატებს და დამატებით ალბათ თავად პარტია გააკეთებს ამაზე.
Marneulis candidatis moxnastan dakavshirebit kartuli otsnebis mkhridan gaketebul ganzkhadebebshi etnikur nishanze quratghebis gamakhvileba saparlamento umtsiresobam amoralurat chiapasa. Ganzkhadebashi imis aghnishna rom mat etnikur umtsiresobis tsarmomadgenlebs misces sashualeba iqven archo es amoraluria da sva araperi da es kidev ertkhel khas usos im fakts rats tavidanve iqo am sakitqdan mimartebashi rom kartuli otsneba qvela gzit stilobda marneuli moego, magram rotsa darzlunda, rotsa ago ekhla gaimzada tsinastar alibi rato tsaagebs mati kandidati. Arasamtavrobo organizatsiebma kartuli otsnebis initsiativas gabeduli nabiji utsodes, tuntsa mati ganzkhadebit sabolovo gadatsqvetileba kandidatma unda miigos. Polit sabjom mimarta rogorc vici rekomendatsiit, mat namdulat ar khondat upleba rom sheezghudat marchevnebshi monatsileobis upleba am piristvis, tumtsa me vfikrob rom es namdulat gabeduli nabiji iqo kartuli otsnebis koalitsiis mkhridan. Is periodi, როდესაც რეგისტრაციიდან მოხსნა იმ კუთხით, რომ ბიულეტენიდან იქნეს ამოღებული, ალბათ ეს ვერ მოესწრება კანდიდატს რო განაცხადოს ამის შესახებ. Თუმცა, როგორც ჩვენ ვიცით, კანდიდატს ამ ეტაპამდე არ გაუკეთებია მსგავსი განცხადება, მხოლოდ იმ შემთხვევაში, თუ თავად კანდიდატი გადაწყვეტს ამას, რომ მოხსნა საკუთარი კანდიდატურა, ბიულეტენში გაკეთდება სპეციალური ჩანაწერი, რომ ამორჩეველი მიხვდეს, რომ ეს კანდიდატი არის მოხსნილი და არ შემოხაზოს ის. Kartuli otsnebis politsapjom marneulshi gamgeblobis kandidatis moxsnis gadatsqvetileba gushin miigo. Koalitsiis mier gavrtselebuli ganzkhadebis mikhedvit imistvis rom ar moxtes etnikur niadagze dapirispireba kartuli otsneba topchishvils ori azerbaijaneli opozitsiuri kandidatis sasargeblot sakutari kandidaturis moxsnas urchevs. Marneulshi natsionaluri mozraobis kandidati Akmamet Imam Quliyevia, romelits saulko saarchevno komissiam registratsiidan moxsna, sasamartlom ki agadgina. Saparlamento umtsiresobis mtkitsebit mat kandidat Dacă scămarjul este real, uri șansele a custam tauroba mișcăm ușor e băstilobta. Kveqnis mashtabit tsina saarchevno kampaniya dges suldeba. Natsionaluri mozraobis Tbilisis merobis kandidatma Nika Meliam ert-erti bolo shekhvedra sakutar ubanshi Mtatsmindis rayonis amomchevlebtan gamarta. Man amave rayonis majoritari deputatobis kandidattan David Avaliantan ertat tsina saarchevno programaze isaubra. Dedekhalakis mers ara aqs kategoriulot ara aqs upleba atarebdes rombelime tsalke agebuli politikuri gaertianebis vitro partiul interesebs. Dedekhalakis meri unda iqos qvelasi meri miuxedavat mati politikuri sheghedulebebisa da me mikharia rom ak dges shesazrebelia daakhlovit 50% ar iqos იმ პოლიტიკური გაერთიანების ხარდაჭერი, რომელსაც მე წარმოვადგენ დღეს და საიდანაც მევიყრიკე ეს, მაგრამ ეს არის ის, რაც მე ყველაზე მეტად მახარებს და ეს არის გზავნილი თბილისელებისადმი, რომ დედაქალაქის მერი ჩემი გამარჯვების შემთხვევაში იქნება ყველას დედაქალაქის მერი. 10-15000 ადამიანს შევხვდი, ხელი ჩამოვართვი, ერთმანეთს გამარჯვება და კარგად გავუსვორებ და მე მათ თვალებში დავინახე იმედი, რომ ჩემი არჩევის შემთხვევაში მათ ისევ გაუძლდებათ ის ეკეთები, რაც აქამდე ვაკეთებდი. Samitvis ganmavlobashi tsina saarchevno kampaniis pharglebshi natsionaluri mozraobis merobis kandidatma 250-ze meti shekhvedra gamarta. Iqo khelis shemshleli faktebits, rodezats opozitsiis kandidats amomrchevelltan shekhvedis sashualeba ar mietsa. Tsina saarchevno garemos shesakheb Nika Melia dges Evrosabchos kongresmenebis delegatsiis tsevrebs esaubra. Მე როგორც დედაქალაქის მერობის კანდიდატმა ვისაუბრე თბილისში მიმდინარე დაახლოებთან დაკავშირებით, სამწუხაროდ მე როგორც კანდიდატი ძალიან ბევრ შემთხვევაში აღმოჩნდა, სადაც იყო უამრავი ხელი შეშლა ცენტრალური ხელისუფლებისგან და იყო კითხვები, რომელიც მათთვის და ინფორმაცია, რომელიც მათ მიიღეს, იყო უცნობი და მე დამწუნებული ვარ, რომ დღეიდან ამ შეხვედრის შემდეგ ისინი მოახდენენ შესაბამის რეაგირებას. Tris Bolos Nika Melia naționaluri mozraobis tsina saarchevno kampaniis shemajamebel qrilobas daestro da amomrchevlebs mimarta. Mishnovania ro dges Tbilisi mitumetes imponze rodesats sotsialofoni kide upro damzimda municipalur transportshi daiaptes gzavroban kide upro qvela tbiliselisatvis. Qvela tbiliseli natsot 50 tetrisa gadaixtis 20 tetrs kholo danarcheni sazugadoebrivi jgupebi. Studentebi, pensionerebi, socialul dauțuelebi, pedagogebi, absoluturat, upasot imzavrebe, როგორც მეტროთი, ასევე ავტობუსი. Ძალიან მნიშვნელოვანია, რომ თბილისს ყავდეს ხალხის მიერ არჩეული მერი,
რომ თბილისს არ ყავდეს ხათრით მიერ არჩეული მერი? ბიკა მელია უნდა აერჩიონ, იმიტომ რომ ეს არის ახალგაზრდა, ენერგიული, განათლებული თბილისელი მცოდნე, პატიოსანი, კარგი ადამიანი, რომელსაც აქ ძალიან ცხობრი გეგმა, როგორ შექმნას ახალი სამუშაო ადგილები, როგორ აამუშაოს ეკონომიკა, როგორ არ დაუშვას კრიმინალიზმი და როგორ შეძლოს ის, რომ ადრე რაც იყო ძთარი და შეცდომა, ის აღარ გაიმეოროს და რაც იყო სწორი, ის გააგრძელოს და გაათმაგოს და გაათკესოს. ეს რეალურად არის არჩევანი ამ ქვეყნის წინწაყვანის და ამ უკუსმის შეჩერების უნარის მქონე, უნარიან ხალხს და უნარო მთავრობას შორის. ეს არის არჩევანი საქმის გამკეთებელ საქმიან ხალხსა და უსაქმურ მთავრობას შორის. სწორედ ასეთი არჩევანი დგას ჩვენი მოქალაქეების წინაშე და მე დარწმუნებული ვარ, რომ ისინი ხმას მისცემენ ამ უკუსმის შეჩერებას და ამ ქვეყნის წინსვლის გზაზე დაბრუნებას 15 ივნისს. ხარული ვიქნები თუ გაიმარჯვებს და იმედი მაქვს, რომ გაიმარჯვებს, იმიტომ რომ ძალიან დიდი დადებითი მოდის მისგან. აღნიშნული ღონისძიებით ნიკა მელიამ წინა საარჩევნო კამპანია დაასრულა. თვალ ქვეყნის მასშტაბით დუმილის დღეა და ნებისმიერი სახის აგიტაცია აკრძალულია. ადგილობრივი თვითმმართველობის არჩევნები კვირას 15 ივნისს გაიმართება. საერთაშორისო გამჭირვალობა საქართველოს წინა საარჩევნოდ ადმინისტრაციული რესურსის გამოყენებისა და პოლიტიკური პარტიების დაფინანსების შესახებ ანგარიშს აქვეყნებს. 2013 წლის 1 იანვრიდან 2014 წლის 1 ივნისამდე შემოწირულობების რაოდენობით კოალიცია ქართული ოცნება ლიდერობს. მან 8 მილიონ ლარზე მეტი მიიღო. მეორე ადგილს ნინო ბურჯანაძის დემოკრატიული მოძრაობა იკავებს, რომელმაც 2 მილიონ 600 000 ლარზე მეტი მიიღო. 700 000 ლარიანი შემოწირულობით მესამე ადგილზე ერთიანი ნაციონალური მოძრაობა. ეკა გიგაური ინტერესდება, შემომწირველებს კავშირი აქვთ თუ არა იმ კომპანიებთან, რომლებმაც სახელმწიფო ტენდერებში გაიმარჯვეს. საპარლამენტო უმრავლესობაში აღნიშნავენ, რომ თანხა იმ კომპანიებმა მიიღეს, რომლებთანაც ქართული ოცნების შემომწირველები რაღაც კავშირში არიან, თუმცა მონაცემები გასარკვევია. კარგი იქნება, რომ ჩვენ შევადაროთ ის პირები, რომლებიც შემოწირულობას ახორციელებდნენ პოლიტიკური პარტიის სასარგებლოდ, აქვთ თუ არა მათ კავშირი კომპანიებთან და თუ აქვთ კავშირი, ამ კომპანიებმა მიიღეს თუ არა სახელმწიფო ტენდერებში მონაწილეობა და მიიღეს თუ არა კონტრაქტები ხელისუფლებისგან. ჩვენი ინფორმაციით ეს არის დაახლოებით 27 მილიონი, რაოდენობაზეც გაფორმდა ტენდერი იმ პირებთან, რომლებიც წარმოადგენდნენ კომპანიებს. 27 მილიონი მიიღეს იმ კომპანიებმა, რომელთანაც რაღაც კავშირში არიან შემომწირველები. როგორია ეს კავშირი? ვიღაცა არის მეწილე კომპანიის, ვიღაცა არის დირექტორი კომპანიის, ვიღაცა არის წარმომადგენელი, ვიღაცა არის ის პირი, ვინც კომპანიის სახელით განაცხადი შეიტანა. ამიტომ ეს ყველაფერი არის გამოსარკვევი, ეს არ ნიშნავს იმას, ყველა ადამიანი სადღაც მუშაობს. საერთაშორისო გამჭირვალობა საქართველოს ანგარიში 1 იანვრიდან 12 ივნისამდე დროის შუალედს მოიცავს. საქართველოს პრეზიდენტმა ადმინისტრაციის უფროსისა და საერთაშორისო პოლიტიკის საკითხებში მრჩევლის გათავისუფლების ბრძანება გამოსცა. ლაშა აბაშიძისა და ვანო მაჭავარიანის გადადგომის შესახებ ინფორმაცია დღის მეორე ნახევარში გავრცელდა. ლაშა აბაშიძის თქმით, გადაწყვეტილება გიორგი მარგველაშვილთან შეთანხმებით მიიღო. საქართველოს პრეზიდენტის ადმინისტრაციის უფროსმა ლაშა აბაშიძემ დატოვა თანამდებობა პირადი განცხადების საფუძველზე, რომ მან მიმართა პრეზიდენტს პირადი განცხადებით და საქართველოს პრეზიდენტმა უკვე დაადასტურა ეს განცხადება, დააკმაყოფილა მისი განცხადება. ასევე თანამდებობა დატოვა საქართველოს პრეზიდენტის მრჩევალმა ივანე მაჭავარიანმა, ასევე პირადი განცხადების საფუძველზე. აღნიშნული განცხადებაც დაკმაყოფილებულ იქნა პრეზიდენტის მიერ. ორივე განცხადების და განკარგულების ასლი შეგიძლიათ იხილოთ საქართველოს პრეზიდენტის საიტზე. საკადრო ცვლილებებთან დაკავშირებით კომენტარი ირაკლი ღარიბაშვილმა არ გააკეთა, თუმცა პრეზიდენტის ადმინისტრაციის უფროსად განათლების მოქმედი მინისტრის შესაძლო დანიშნა უარყო. მინისტრთა კაბინეტის სხვა წევრების განცხადებით, პრეზიდენტის გუნდში რეორგანიზაცია მისი პრეროგატივაა. მე ამაზე არ უნდა გავაკეთო მე მგონი კომენტარი. მიმაჩნია რომ მოგვიანებით გააკეთებ თვითონ. საუბარია იმაზე რომ შეიძლება თამარ სანიკიძე დაინიშნოს. არა არა. არასწორი ინფორმაცია გვაქვს. რა თქმა უნდა ყოველგვარ დაპირისპირებაზე ამაზე საუბარი ზედმეტია. ყოფილ პრემიერსა და მოქმედ პრეზიდენტს შორის ექსპერტები გამოჩნდებიან, ყოფილი ექსპერტები, ვაი ექსპერტები, რომლებიც ახლა ამ თემას ააგორებენ, მაგრამ ეს პრეზიდენტის გუნდში რეორგანიზაცია, გუნდის ოპტიმიზაცია, ეს მისი პრეროგატივაა.
Saparlamento umciresoba prezidentis administratsiis uprosisa da saertashoriso politikis sagitkhebshi mrchevlis gadadgomas shida dapirispirebas ukavshirebs. Ეს შემთხვევა აჩვენებს, რომ მთავრობა არის არა მხოლოდ თვითკმაყოფილებაში ჩაფლული, არამედ გართულია შიდა ინტრიგებით და მთავრობას უბრალოდ ხალხისთვის დრო არჩევა. კარგად, რაღაცა არის, რა არის ზუსტად არის, განცხადება უნდა გააკეთოს. უკვე შემთხვევაში აბსოლუტური დეზორგანიზაცია რო არის ხელისუფლების რიგებში, ეს ცხადია. Георги Маргелашлума, президентის ადმინისტრაცია 2013 წლის ოქტომბერში არჩევნებში გამარჯვების შემდეგ დააკომპლექტა. ლაშა აბაშიძე ადმინისტრაციის უფროსად 2013 წლის 18 ნოემბერს დაინიშნა. ვანო მაჭავარიანი კი საერთაშორისო პოლიტიკის საკითხებში პრეზიდენტის მრჩევლად გასული წლის 21 ნოემბრიდან მუშაობდა. Jose Manuel Barroso იმეც გამოთქვამს, რომ რუსეთი ევროკავშირთან ასოცირების ხელშეკრულების ხელმოწერას ხელს არ შეუშლის, რადგან ის არავის წინააღმდეგ არ არის მიმართული და თავისუფალი ვაჭრობისთვის არსებობს. Ამის შესახებ ევროკომისიის პრეზიდენტმა სახელმწიფო კანცელარიაში პრემიერთან ერთობლივ პრესკონფერენციაზე განაცხადა. Barroso-მ ევროკავშირთან ასოცირების ხელშეკრულებასა და საბაჟო კავშირის შორის განსხვავებაზეც ისაუბრა და აღნიშნა, რომ მათი შეთავსება შეუძლებელია. Საქართველოს პრემიერ-მინისტრმა განაცხადა, რომ ამ ეტაპზე რუსეთის მხრიდან წინააღმდეგობის ნიშნებს ვერ ხედავს. საფრთხის შესახებ კი წინასწარ მოლოდინების შექმნა არ სურს. Საქართველო თავისუფალია, ხელი მოაწეროს სავაჭრო ხელშეკრულებას ნებისმიერ ქვეყანასთან, ვისთანაც სურვილი აქვს. რაც შეეხება საბაჟო კავშირს, აქ საუბარია იმაზე, რომ საბაჟო კავშირის ტარიფები გაცილებით მაღალია, ვიდრე სტანდარტული, და თუ 20%-ით მაღალია, ვიდრე თავისუფალი სავაჭრო ხელშეკრულების პირობებში, რომელიც 0%-ს აწესებს. Მაშინ თქვენ არ შეგიძლიათ იყოთ ორ კავშირში. Როდესაც ფასებში ამხელა სხვაობა, ეს ტექნიკურად შეუძლებელია. Საქართველოს აქვს მოქმედების თავისუფლება. Მიიღოს თუ არა მაღალი საგარეო ტარიფები, მაგრამ პარალელურად ჩვენთან თავისუფალი ვაჭრობა ვერ ექნება. Მე იმედი მაქვს, რომ რუსეთი არ შეუქმნის წინააღმდეგობას ამ ხელისუფლებას. Ეს არ არის ხელშეკრულება რუსეთის წინააღმდეგ. Ჩვენ ფიქრობთ, რომ არ არსებობს ლეგალური, ეკონომიკური და პოლიტიკური მიზეზი, რომლისგანაც ხელშეკრულებას შეიძლება წინააღმდეგობები შეუქმნათ. Ამ ხელშეკრულებისგან სარგებელი მთელმა რეგიონმა შეიძლება ნახოს. Მე იმედი მაქვს, რომ ეს ყველაფერი რუსეთის მთავრობისგან კარგად იქნება გაგებული. Საერთაშორისო დონეზე კი არ იქნება კარგად გაგებული, თუ წინააღმდეგობის გაწევა მოხდება. Ჩვენ უკვე მოვისმინეთ არაერთხელ, რომ რუსეთის ხელისუფლება არ ეწინააღმდეგება საქართველოს მისწრაფებას, რომ ხელი მოაწეროს ევროკავშირთან ასოცირების ხელშეკრულებას. Ჩვენ ეს მოვისმინეთ და ამ ეტაპში ჩვენ ვერ ხედავთ რაიმე ნიშანს, რომ რაიმე წინააღმდეგობა იყოს რუსეთის ხელისუფლებისგან. საფრთხეების შეფასება მოხდეს მანამდე და შემდეგაც. Მე მირჩევნია, რომ დაველოდოთ მოვლენების განვითარებას, წინ არ უნდა გავუსწროთ. Ჩვენ აქვს რუს წინასწარ გავაჩინოთ მოლოდინის საზოგადოებაში, კარგის ან ცუდის, ამიტომ მირჩევნია, რომ მოვლენების სიტუაციის განვითარების შესაბამისად მოახდინოთ რეაგირება. ევროკომისიის პრეზიდენტმა და საქართველოს პრემიერ-მინისტრმა ჟურნალისტებთან ვიზა ლიბერალიზაციის შესახებაც ისაუბრეს. ჟოზე მანუელ ბაროზოს თქმით, ევროკავშირის ქვეყნებთან უვიზო მიმოსვლა მხოლოდ ტექნიკურ დეტალებზეა დამოკიდებული. ევროკომისიის პრეზიდენტმა და საქართველოს პრემიერ-მინისტრმა იმ სარგებელზეც ისაუბრეს, რომელსაც საქართველო ევროკავშირთან ასოცირების ხელშეკრულების ხელმოწერის შემდეგ მიიღებს. Პრემიერის განცხადებით საქართველოს მთავრობა აცნობიერებს, რომ ხელშეკრულების იმპლემენტაციის პროცესი შრომა ტევადია და ფართო მასშტაბიან რეფორმებს ითვალისწინებს. ჩვენ მივისწრაფვით იმისკენ, რომ საქართველოს უვიზო რეჟიმი შეუქმნათ, ისევე როგორც ეს სხვა ქვეყნებში გავაკეთეთ. ამის საწინააღმდეგო არაფერი არ გვაქვს. თუ ჩვენ ეს სხვა ქვეყნებთან გავაკეთეთ, რატომ არ უნდა გავაკეთოთ საქართველოსთან? უბრალოდ ტექნიკური საკითხებია მოსამზადებელი. ჩვენი მთავრობა მზად არის, რომ ეფექტიანად გამოიყენოს ეს შესაძლებლობა, რათა თითოეულმა ჩვენმა მოქალაქემ მალე მიიღოს შეთანხმებით გათვალისწინებული რეალური სარგებელი. ამასთან ჩვენ მზად ვართ, რომ კარგად გავაცნობიეროთ, რომ ასოცირების პროცესი არის შრომატევადი, ითვალისწინებს ფართო მასშტაბიან რეფორმებს და ჩვენ მზად ვართ კიდევ უფრო გავაძლიეროთ ჩვენი ძალისხმევა მიმართულებით. ირაკლი ღარიბაშვილმა და ჟოზე მანუელ ბაროზომ გაფართოებული ფორმატის მოლაპარაკება გამართეს. შეხვედრას ევროპულ და ევროატლანტიკურ სტრუქტურებში ინტეგრაციის საკითხებში სახელმწიფო მინისტრი, საგარეო საქმეთა მინისტრი და ევროკავშირში საქართველოს მისიის ხელმძღვანელი ესწრებოდნენ. მაია ფანჯიკიძის განცხადებით, ის დარწმუნებულია, რომ ასოცირების ხელშეკრულების ხელმოწერამდე დარჩენილი დრო მშვიდად ჩაივლის. Მან აღნიშნა, რომ ასოცირების ხელშეკრულება არ არის ჩვენი ურთიერთობის ბოლო ეტაპი, ეს არის მხოლოდ დასაწყისი, რომ საქართველოს აირჩია ევროპული გზა და ეს არის სწორი არჩევანი, რომ ეს არჩევანი არ არის მიმართული არავის წინააღმდეგ
და მიუხედავად იმისა, რომ საქართველოს ხელს აწერს ხმა და პოლისმომცველი თავისუფალი სავაჭრო ზონის შესახებ შეთანხმებას, ეს მას ხელს არ უშლის კონდეს სავაჭრო ეკონომიკური ურთიერთობების სხვა ქვეყნებთან. Მე დარწმუნებული ვარ, რომ საქართველოს ამ ორ კვირას გაივლის მშვიდად საქმიან რეჟიმში და არაფერი არ შეუშლის ხელს ევროკავშირთან ასოცირების ხელშეკრულების ხელმოწერას. Barozo opoziției წარმომად გენებსაც შეხვდება, ევროკომისიის პრეზიდენტის საქართველოდან დღეს გაემგზავრება. Ევროკომისიის პრეზიდენტი და საქართველოს პრემიერ-მინისტრი საერთაშორისო საინვესტიციო კონფერენციას დაესწრნენ. Დღეს საქართველოსა და ევროკავშირს შორის ხელი მოეწერა 80 მილიონი ევროს ღირებულების ინფრასტრუქტურულ პროექტს. ირაკლი ღარიბაშვილმა ღრმა და ყოვლისმომცველი თავისუფალი სავაჭრო სივრცის პერსპექტივების შესახებ ისაუბრა და აღნიშნა, რომ ეს სტიმულია საქართველოს ეკონომიკური განვითარებისთვის. Მე მინდა გითხრათ, რომ გრძელვადიან პერიოდში მაშინდელ რაც ამოქმედება ღრმა და ყოვლისმომცველი თავისუფალი ვაჭრობის რეჟიმი, ჩვენ ველოდებით, რომ საქართველოდან ევროკავშირში ექსპორტს გაზრდის დამატებით 12%-ით. ხო, საქართველოს მთლიანი შიდა პროდუქტს დამატებით 4.3%-ით. ასევე მინდა აღნიშნო, რომ საქართველოში წარმოებული საქონლის იმპორტზე ევროკავშირში საბაჟო გადასახადი გაუქმდება. Ხოლო მომსახურების სფეროში ევროკავშირთან საკანონმდებლო დაახლოების შედეგად მოხდება ევროკავშირის ბაზრის ლიბერალიზაცია საქართველოში არსებული მომსახურების მიმწოდებლებისთვის. ასევე მინდა აღნიშნო, რომ ღრმა და ყოვლისმომცველი თავისუფალი ვაჭრობის სივრცე, ეს არის ქართული ბიზნესისთვის ფაქტობრივად ამომწურავი შესაძლებლობის მიმცემი. Asocierebis khelshekruleba ikneba seriozuli stimuli reformebis chasatareblat. Chven vitsit rom sakartvelom bolotslebshi mnishnolovani reformebi gaatara. Sakartvelo lideria aghmosavlit partnerobis charchuebshi, romelis daiqo evrokavshirma da dartsmunebuli var metis gaketeba saqiro. Chveni dghis tsesrigi gvazlevs imis khedvas, rasats unda mivaghtsiot shemdegi 3 tslis ganmavlobashi. Konkretuli programa, romelis ertobliwat ikna shemushavebuli. Asocierebis shetakhmeba, romelis khelmozerasats vapirebt, ise aris shedgenili rom sakartvelos da ახლობებს ევროკავშირთან, მაგრამ მინდა ნათლად განვაცხადო, რომ იგი ნამდვილად ვერ შეუშლის საქართველოს ურთიერთობა გაუმჯობესოს თავის მეზობლებთან, რუსეთის ჩათვლით. ჩვენ გვწამს გახსნილი საზოგადოებების, გახსნილი ეკონომიკების, გახსნილი რეგიონალიზმის და ჩვენ ნამდვილად არ ვიღწვით ექსკლუზიური ურთიერთობებისათვის საქართველოსთან. ჩვენ თანამშრომლობას ყველასათვის მომგებიან ნაბიჯად თვლით. Მე ასევე მოუწოდებ რუსეთს გამოიყენოს არსებული შესაძლებლობები და ნეგატიურ ზომებს არ მიმართოს მომავალი ხელმოწერის პროცედურასთან და ხელშეკრულების შესრულებასთან დაკავშირებით. Საქართველოსთან იქნება თუ ნებისმიერ სხვა ქვეყანასთან მიმართებაში. Ამას არავითარი მიზეზები და გამართლება არ ექნება. Კონფერენციას მინისტრთა კაბინეტის წევრებიც ესწრებოდნენ. მათი განცხადებით, ასოცირების ხელმოწერამდე რამდენიმე დღით ადრე მსგავსი შეხვედრები განსაკუთრებით მნიშვნელოვანია. Პირველ რიგში მინდა აღნიშნო, რომ პრემიერ-მინისტრის ინიციატივით ეს ინიციატივა ბრიუსელში გაჟღერდა და გადაწყდა ზუსტად პრეზიდენტ ბაროზოსთან ერთად, რომ ეს კონფერენცია შედგებოდა. 27-ის შემდეგ ჩვენ კიდევ ველოდებით, რა თქმა უნდა, დახმარებას ევროკავშირის მხრიდან, ვინაიდან ეს ჩვენთვის ძალიან მნიშვნელოვანია. Ხელმოწერის შემდეგ იწყება მთავარი პროცესი და ამ პროცესში ჩვენ გვჭირდება ისეთი ძლიერი პარტნიორის ხარდაჭერა, როგორიც არის ევროკავშირი. ძალიან მნიშვნელოვანია ითქვას, რომ ხელი ეწერება შეთანხმებას წყალმომარაგების სისტემის გაუმჯობესებისათვის 8 მილიონი ევროს ფარგლებში. ეს იქნება სპეციალური, ასე ვთქვათ, დახმარება ევროკავშირისგან და ვფიქრობთ, რომ მომავალში კიდევ ბევრი ასეთი ტიპის სპეციალური ფინანსური დახმარება იქნება გათვალისწინებული. ამას გარდა მაკროეკონომიკური სტაბილურობისთვის გათვალისწინებული არის 46 მილიონი ევრო. Კონფერენციას ევროკომისიის საერთაშორისო საფინანსო ინსტიტუტების, ასევე ადგილობრივი და საერთაშორისო ბიზნესის წარმომადგენლები ესწრებოდნენ. საქართველოს ევროკავშირის საინვესტიციო კონფერენცია საქართველოს მთავრობის ინიციატივითა და ევროკომისიის მხარდაჭერით ჩატარდა. Ისლამისტი მეამბოხეების მიერ დატყვევებული საქართველოს 16 მოქალაქე თავისუფალია. Როგორც ერაყის ეროვნული საინფორმაციო სააგენტო ანტიტერორისტულ ძალებში არსებულ წყაროზე დაყრდნობით იუწყება, ქართველების წესდანიშნულების რაზმა გაათავისუფლა და ისინი ბაღდადში გადაიყვანეს. სააგენტო აღნიშნავს, რომ ქართველები ქალაქ მოსულის აეროპორტში მუშაობდნენ. Იმის შესახებ, რომ ერაყის ქალაქ მოსულში ისლამისტმა მეამბოხეებმა საქართველოს 16 მოქალაქე დაატყვევეს, დღეს ჟენევაში გაეროს წარმომადგენელმა ადამიანის უფლებათა საკითხებში რუპერტ კოლ
მოსულმა განაცხადა. ერახში ისლამისტი მეამბოხეების შეტევას განაგრძობენ. ბრძოლები დედაქალაქიდან 50 კილომეტრში, ქალაქ ბააკუბასთან მიმდინარეობს. ალ-კაიდას მოკავშირე ორგანიზაციის, ერაყისა და ლევანტის ისლამური სახელმწიფოს მებრძოლებმა წინა დღეებში ქალაქები მოსული და ტიგრიტი აიღეს. Საკუთარი სახლები 9,000,000-ზე მეტმა ადამიანმა დატოვა. Ქალაქ კირკუკზე კონტროლი ქურთისტანის ავტონომიის ძალებმა დაამყარეს მას შემდეგ, რაც ის ერაყის არმიამ დატოვა. ერაყის შეიარაღებულმა ძალებმა მეამბოხეებს რამდენიმე საჰაერო დარტყმა მიაყენეს. შეერთებული შტატების პრეზიდენტი აცხადებს, რომ ვაშინგტონი ერაყისთვის სამხედრო დახმარების გზებს განიხილავს. ვარიანტებს შორის საჰაერო დარტყმაც განიხილება. Არსებობს გადაუდებელი ზომები, რომელიც სასწრაფოდ უნდა მივიღოთ. Ჩვენ ყველა ვარიანტს განვიხილავთ, მაგრამ ეს უნდა გახდეს სიგნალი ერაყის მთავრობის გამოსაფხიზლებლად. ერაყს საერთაშორისო დახმარება ჭირდება. Ჩვენ დღედაღამე ვმუშაობთ იმის დასადგენად, თუ რა სახის დახმარების გაწევა შეგვიძლია. Ჩვენ უნდა დავრწმუნდეთ, რომ ჯიჰადისტებს ერაყსა და სირიაში მუდმივი დასაყრდენი აღარ ექნებათ. Teroristebi Ucrainaში თავდასხმებს რუსული სამხედრო ტექნიკის გამოყენებით ახორციელებენ. Დღეს ტერორისტებმა გრადის ტიპის დანადგარიდან დონეცკის ოლქის ქალაქ დობროპოლიეს გარეუბანი დაბომბეს, რომელსაც სამთავრობო ძალები აკონტროლებენ. Თავდასხმას ერთი მოქალაქე ემსხვერპლა. Ტერორისტები თავდასხმის ადგილიდან მიიმალნენ. Სამხედროებმა მათ გასანადგურებლად სამხედრო ოპერაცია დაიწყეს. Ucrainis სამთავრობო ძალებმა ქალაქი Mariupoli teroristebiskan gatsmindes. Operatsia gamtheniisas daiqo. Shinagan sakmeta saministros informatsiit khalakis tsentrshi ganadgurebulia teroristebis mtavari baza. Apetkebulia mati kutuneli javshan mankana. Teroristebma didi danakargi ganitsades. Tsalovnebis mkhridan ori mebrzoli daiqra. 40-ze meti teroristi, matchuris ert-erti metauri sakhelat boroda dakavebulia. Samtavrobo shenobebis tavze Ukrainis droshebi prialebs. Operatsia mokhaliseta batalionebma აზოვმა და დნეპრმა განახორციელეს. Ucrainis სამთავრობო ძალებმა ქალაქი Mariupoli teroristebiskan gatsmindes. Operatsia gamtheniisas daiqo. Shinagan sakmeta saministros informatsiit khalakis tsentrshi ganadgurebulia teroristebis mtavari baza. Apetkebulia mati kutuneli javshan mankana. Teroristebma didi danakargi ganitsades. Tsalovnebis mkhridan ori mebrzoli daiqra. Operatsia mokhaliseta batalionebma Azovma da Dneprma ganakhortsieles. Რუსეთის ტერიტორიიდან უკრაინაში მძიმე ტექნიკის კოლონის შემოჭრის გამო უკრაინის პრეზიდენტმა გუშინ საღამოს ძალოვნებთან საგანგებო თათბირი გამართა. Სამხედრო კოლონა სამი ტანკის შემადგენლობით გუშინ დონეცკში შევიდა. პეტრო პოროშენკო ტელეფონით ვლადიმირ პუტინს ესაუბრა და ტერორისტთა მხარდაჭერის შეწყვეტა მოითხოვა. უკრაინის პრეზიდენტი ასევე ესაუბრა შეერთებული შტატების ვიცე-პრეზიდენტსა და გერმანიის კანცლერს. Situația აღმოსავლეთში სულ უფრო მეტად არასტაბილურია. Თუ რუსეთს მართლაც სურს მშვიდობის აღდგენა უკრაინის აღმოსავლეთში, მან პასუხი უნდა გასცეს არსებულ წინადადებებს. Მიგვაჩნია, რომ ეს უახლოეს დღეებში უნდა მოხდეს. Ჩვენ პარტნიორებს მივაწვდით მტკიცებულებებს რუსეთიდან უკრაინაში შეიარაღების მიწოდების თაობაზე. Ეს საერთაშორისო ნორმების დარღვევაა. Პრეზიდენტის ადმინისტრაციის განცხადებით ქვეყნის შეიარაღებულმა ძალებმა საზღვარზე კონტროლის აღდგენის ოპერაცია დაიწყეს. Უკრაინული წყაროების ცნობით, სამხედროებმა რუსეთიდან შემოსული ტექნიკის დიდი ნაწილი, მათ შორის ორი ტანკი გაანადგურეს. ხელში ჩაიგდეს რუსეთიდან შემოსული შეიარაღება. დაიღუპა 4 უკრაინელი სამხედრო, 30-მდე დაშავდა. Ამერიკის შეერთებული შტატები ამოწმებს ინფორმაციას უკრაინაში ტანკების შესვლის შესახებ. Თუ ეს ინფორმაცია დადასტურდა, ეს კრიზისის სერიოზული ესკალაციის ნიშანი იქნება. Ამის შესახებ სახელმწიფო დეპარტამენტის წარმომადგენელმა ჯენ ფსაკიმ განაცხადა. Წუხელ ღამით დონეცკის ცენტრში სეპარატისტთა ერთ-ერთი ლიდერის, დენის პუშილინის კუთვნილი ავტომანქანა ააფეთქეს. ტერაქტის შედეგად 7 ადამიანი დაშავდა. თავად პუშილინი არ დაზარალებულა. ინციდენტის მიზეზი უცნობია. Galshi mchovrebi kartvelebistvis darigebuli abkhazuri pasportebi batilat gamotskhadeba da isini momaval archevnebshi monatsileobas ver miigeben. Amis shesakheb abkhazetshi mokmedis sakhalkho ertobis forumis liderma Raul Khajimbam ganatskhada. Misi tkmit dadgenilia rom kartvelebze 26000-amde pasporti tvit gamotskhadebuli respublikis kanonebis dargvevit aris gatsemuli, radgan sakartvelos mokhalakhebs abkhazuri mokhalakheobis miigebis upleba ar gaachniat. Da amitomats es pasportebi zala dakargulat unda gamotskhades. Misi tkmit kartvelebma abkhazetshi klavats unda itskhovron, tumtsa mati statusi samartlebrivat unda dadgindes. Opozitsiis zetsolit de facto prezidenti Aleksandr Ankvabi orivnis gadadga. Vadamdeli archevnebi marionetulma rejimma agvistoshi danishna.
Naționaluri moțraobis, განცხადებით შინაგან საქმეთა ministris მოადგილემ Gheorghi Zedelashvilma, maisis tveshi khelpatsis garda 25000 lari premia aigo. Irma Nadirashvilis განცხადებით mat informatsia saministrodan miatsodes, tumsa ofitsialuri dokumentatsiis miigebas amdromde vera kherkheben. Ჩვენ სწორედ ამ უცხებიდან დაზუსტებით ვიცით, რომ მაისის თვეში შინაგან საქმეთა ministris მოადგილემ Zedelashvilma ხელფასის გარდა აიღო 25000 ლარი პრემია. Სამწუხაროდ ჩვენ არ გვაქვს საშუალება ეს ინფორმაცია გადავამოწმოთ, იმიტომ რომ ჩვენი არაერთი წერილის მიუხედავად, თქვენ იცით რომ შინაგან საქმეთა ministri მალავს ამ საჯარო მონაცემებს და შესაბამისად ოფიციალურად ამ ფაქტის დოკუმენტურად მოწოდება ჩვენ არ შეგვიძლია, იმიტომ რომ ისინი არ აგზავნიან ამ მონაცემებს. Ნაციონალური მოძრაობის განცხადებას შინაგან საქმეთა სამინისტრომ უპასუხა. Სპეციალურ განცხადებაში განმარტებულია, რომ გიორგი ზედელაშვილს პრემია არ აუღია. Მას ერთჯერადად 20000 ლარი მკურნალობისთვის ჩაერიცხა. უწყების განცხადებით ministris მოადგილეს საზღვარგარეთ დამატებითი გადაუდებელი კვლევა დიაგნოზის დაზუსტების მიზნით დასჭირდა. Საქართველოში სასოფლო სამეურნეო მიწების 80% ჯერ კიდევ სახელმწიფოს საკუთრება. Რატომ არის მნიშვნელოვანი მიწისა და წიაღისეულის კერძო საკუთრება? Რატომ არ ხდება მიწის პრივატიზება? Რატომ არ იყიდება ტბა, მდინარე და ტყე? Რატომ არ შეგვიძლია გავხდეთ იმ ნავთობის მესაკუთრეები, რომელიც შესაძლოა ჩვენს მიწაზე არსებობდეს? Აი რატომ ის მართლაც ესეთი მშვენიერი მიწა მსგავსი მიწები ჩვენ სოფლებში? Მართლაც რაღაც კატასტროფულადია. Dres, ghirs, sadgats, 10 tetris parglebshi. Marto ai saghnavi kargi mitsebi amorcheuli. Sasurveli sasoflo mitsebi aris daakhlobit 10 miliardi kvadratuli metri. Sanam ar damtavdeba am aktivis mitsodeba, sanam ar damtavdeba mitsodebis molodinits. Manamde fasis gazdas aravitari perspektiva ar gaachne. Kerzo sakutreba mitsaze, es ari პირველ მნიშვნელოვანი საკითხი საქართველოსთვის. Თუ საზოგადოებას უნდა რომ მიწა იყოს ეფექტიანად გამოყენებული, მასზე თავისუფალი ყიდვა-გაყიდვა უნდა გავრცელდეს ისე როგორც ეს არის ყველა დანარჩენ საქონელზე. Არ უნდა იყოს შეზღუდვები, არ უნდა იყოს შიში. იმიტომ რომ კერძო მესაკუთრე ნიშნავს იმას რომ მიწა იქნება მოვლილი და გამოყენებული შესაძლებლობიდან გამომდინარე რაციონალურად. ის იქნება უფრო ნაყოფიერი და შენახული მომავალ თაობისკენ. დიახ, ჩვენ არ უნდა შეგვეშინდეს რომ გლეხი ვაქციოთ მეწამეთ. Შეიძლება გარკვეული რაოდენობის ადამიანი, რომელიც დღეს გლეხად მოიაზრება, ვერ შეძლებს მეტარმეობას. Ის დატოვებს ამ საქმიან, დატოვებს მიწას, გაყიდის მას, მაგრამ სამაგიეროდ დასაქმდება სხვაგან. Შეიძლება ახალ მესაკუთრესთან იმუშაოს, როგორც უკვე დაქირავებულმა მუშამ. Ამისი შიში და ამისი მორიდება არ ღირს. Არ უნდა შეგვეშინდეს სახელმწიფო საკუთრებაში არსებული მიწების სწრაფი პრივატიზების. Არ არის აუცილებელი რომ პრივატიზების პირველივე ტალღაზე მესაკუთრე გახდეს ის ვინც ყველაზე ეფექტიანია, მაგრამ მეორე, მესამე ტალღაზე აუცილებლად მოიზრდება ის ვინც უფრო რაციონალურად გამოიყენებს. Მთავარია მიწა ჩაერთოს ამ საქონელ ბრუნვის საბაზრო პროცესში. ვითომ რაღაცა არიქა ვიღაცამ რამე არ მიიტაცოს და საერთოდ ჩავკალით პრაქტიკულად გაჩერებულია იგივე დამთავრება იმ პრივატიზაციის, რომელიც ავათ უკარგად მაინც მიდიოდა. Ან საერთოდ რა წიდი შედალოცილო აჩუქე ამ შენ ხალხს ეს უკეთესი რა რისთვის გინდა ეს ფული მიღებული ისე ამ ხალხისთვის თუ არ გინდა და თუ გინდა პირდაპირ ნატურაში მიეცი და თვითონ გადაწყვიტოს კაპიკად გაყიდოს თუ 7 კაპიკად თუ 27-ად ხო უბრალოდ თავარია ნუ გააუფასურებ ამის გამო რომ ყიდი წაგებული ბაზარზე აუფასურებ შენ თვითონ და სხვა მიწებსაც ამით აკანონებ რომ ასე იაფერეს ნენი კაპიტალი ჩაკლული გაქვს შენ ეკონომიკიდან გამიჯნული ყავს იმიტომ რომ ისევ სოციალისტურ დოქტრინას აგძელებ რომ არ შეიძლება სახელმწიფოს იყოს გარდა ვინმეს იყოს წიაღი რაღაცა გლეხს ეშინია რომ ისე იგი მის ბაღჭაში ნავთობ არ მოხეთქოს როცა მთელი მსოფლიო მაგას მოცნებს ხო ეშინია დაკარგავს იმ ბაღჭას და გადაასახლებს რაღაცა შეიძლება პანჯურის მიაყოლოთ ხო ხოდა აი წარმოვიდგინეთ, ესე იგი ეს ყველაფერი რომ მოხდეს ამის კაპიტალიზაცია გადანაცვდეს უკვე ადამიანების ხელში.
როგორც იაპონიაში შეიძლება ადამიანი რომ გააჩერო არ იცოდეს ვინაა პრემიერი, რატო არ იცის? იმიტომ რომ აღარავისთან არაფერი სახვეწარი აღარ აქვს. თუ რამე იდეა აქვს თავისი ზასტრები, თავისი რისკი, თავისი უნარით, რაღაცას თვითონ ცდილობს თავისი შეძლებული ფარგლები არ ჭირდება ვინმესთან რაღაც რიქში ჩაწერა და რაღაცის შემდგომლობები რომ ან ბანკმას ეს ხიმიძეს ან რაღაცა რაღაც. თვითონ რისკავს თავისი. Zogadat ro gvesmodes sakartveloshi agrarul sektorshi anu sop regionshi soplad araurbanul dasakhlebshi tskhorobs mosakhlebis 50%-ze meti da es mosakhlebis es natsili atsarmoebs sakartvelos tianis shede produktis daakhobit 8%-s 8-dan 10%-ande rats nishvas ro es sektori aris ukidurisad araproduktivuli amas aks zalyan erti konkretuli zalyan konkretuli mizezi es aris is rom es aris tsie getsodobuli tsie mitsianobis problema anu daakhobit 700000 ojakhi ari regionebshi romelis tskhorobs da titol ojakhs aks daakhobit 1 hektramde ფართობი. 1 ჰექტარზე მოყვანილი წარმოება 1 ჰექტარზე რა ამ სცენარიც არ უნდა აწარმოოთ, არის უკიდურესად არაპროდუქტიული და ამ შემთხვევაში ადამიანები არიან არაკონკურენტუნარიანები თუ შევადარებთ ისეთ მეწარმეებს, რომლებიც აწარმოებენ აგრარულ პროდუქციას ათასობით ჰექტარზე, თუნდაც იგივე თურქეთში ფასის პრობლემა არის, 1 ჰექტარზე ნაწარმოები პროდუქტის ფასი გაცილებით უფრო მაღალი არის ვიდრე დიდ ფართობზე ნაწარმოები პროდუქტის ფასი. ამიტომ ამის დაძლევა ამ პრობლემის შესაძლებელია მხოლოდ და მხოლოდ დროის გასვლის შედეგად, ან უნდა გავიდეს გარკვეული დრო, უნდა შეიქმნას სხვა სამუშაო ადგილები ურბანულ დასახლებებში, უნდა მოხდეს მოსახლეობის არაურბანული ნაწილიდან მიგრაცია ურბანულ ნაწილში, სადაც ისინი დასაქმდებიან, შესაბამისად მოხდება მიწების გამსხვილება ბუნებრივად და გამსხვილებულ მიწებზე წარმოება გახდება უკვე რენტაბელური. სამწუხაროდ ეს არის ის რეალობა, რომელიც ჩვენ დაგვიტოვა საბჭოთა კავშირმა. Მისაღებია თუ არა მიწებზე კერძო საკუთრების უფლების უცხოელებზე გაცემა. შეიცავს თუ არა საფრთხეს უცხოელებისთვის მიწების გადაცემა. აი ეს ინდუელები აიღებენ რუსულ პასპორტებს, ძალიან კარგად არიან ერთმანეთში. მერე ის რუსები მოიტანეს, ამ ჩვენი მოქალაქეები ვისავდო, შევოლენ ტანკები, დადგებიან და არავინ არ არის ახლა მოსულელი, მათ წინააღმდეგ გაუწიოს. აი მიწის გულისთვის ჩაიხოსნენ ქართველები, ცხინვალში ნემეში. აი მიწის გულისთვის. ყოველ გოჯა მიწა ძირფასია ჩვენთვის. ინდელებს შემოდიან, ინდელებს აკრავნენ. რატო ერევანში არ არის? რატო აზერბაიჯანში არ არის? მარტო ჩვენ ვართ ეს რა იქნება სტუმართ მოყარი ხალხი თუ რა არის? კი, ერთი მიდის, ერთი მოდის. ბატონი მე ინდოელი არ მჭირდება. ჯორჯია საქართველოსში კარგი მიწებია თანაც იაფი. მაგალითად ინდოეთში 1 ჰექტარი რომ გავყიდო, საქართველოსში ამ ფულით 100 ჰექტარს ვიყიდი. უცხოელი პირველი ეს არის პოტენციური ინვესტორი. შესაბამისად თუ ჩვენ გვინდა ინვესტიციები მივიზიტოთ სოფლის მეურნეობაში, კარი უნდა გაუხსნათ ყველას. უცხოელთან ერთად შემოვა როგორც კაპიტალი, ისევე ცოდნა. აი ცოდნა, რომელიც ასეთი დეფიციტია საქართველოში. თანამედროვე ტექნოლოგიების, ბაზრების, ახალი მიდგომების, კულტივაციის და ასე შემდეგ. ჩვენ მხოლოდ ის მიწები შევიძინეთ, რომლებსაც ხალხი არამუშავებდა. პირობები რთულია, ნიადაგი მშრალია, რადგან წლების განმავლობაში არ ირწყვებოდა. ამიტომ შევაკეთეთ სარწყავი სისტემა და მას ხალხიც იყენებს. თანამედროვე ლიბერალური საზოგადოება არ უნდა იყოს შეზღუდული ეთნიკური ან რელიგიური წინადგომებით, თუნდაც მიწასთან მიმართებაში. თანამედროვე სახელმწიფოს აქვს იმისი სხვა ბერკეტები, რომ შეაჩეროს თუინმე რაღაც ბოროტად იყენებს ან მიწას ან სხვა რესურსს. მაგრამ არა საკუთრების შეზღუდვის გზით. არ შეიძლება აპრიორი ჩავთვალოთ, რომ ვიღაც უცხოელი აუცილებლად საქართველოს აზიანოთ ან ქართველი მოსახლეობის აზიანოთ გამოიყენებს მიწას.